Ramban Goris rayonis sopel Arbos mosakhloba upro 4 წელია საერიგაციო სისტემის მოწესრიგებას ეთხოვს სარწყავი წყალი, რომელიც მოსახლეობისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობისაა 2008 წლის აგვისტოდან სოფელს აღარ მიეწოდება. Მას შემდეგ, რაც ერთგვაროდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლება მცხინვალიდან გამომავალი ყველა სარწყავი არხი გადაკეტა, საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის ზონის მოსაზღვრე სოფლების მოსახლეობას ალტერნატიული გზებით სარწყავი წყლის მიწოდების პირობა მისცა. Მას შემდეგ 4 წელი გავიდა, მაგრამ სოფელს წყალი ჯერაც არ მიუღია. რითომ უნდა გაგვიკეთონ სარწყავი წყალი? არ ვიცი, შარშან გასკდა რაღაცაო და ერთი კაცი ვიღაცა, მეც არ ვიცი, ააფრიალა ჰაერშვედი, იმის შემდეგ წავიდნენ და წავიდნენ. ეხლა კიდევ დადიან, სულ გვატყუებენ. აი დღეს გავაკეთებთ, ხვალ გავაკეთებთ. ზოგიერთები ამბობენ, რომ კი გავაკეთებთ, როგორ არა გავაკეთებთ, მაგრამ დღესაც არ გაკეთებულა, ომის შემდეგ ჩვენ წყალი არა გვაქვს. გეუბნები კაცურად, ეხლა მოატრიალა წადინდეთ. რატო ბძანებაა ეგეთი? რა არ არის ბძანება? აბა მაში რა? აი რასაც გეუბნები. აი რა თქმა უნდა, რა ჩემს საქმეს ვაკეთებ. მომის მენეჯერია რო ამის გარდა არის რამდენი სუფლიცი. მე და წადი იმ სუფლებში მიდი და. აქ ამაქვს საქმე და ვისთან აქვს საქმე? ჩემი საქმეა მეთქი. მოატრიალე წადი მე. რატო? აი პროსტა რა. რა გინდა ახლა მაინც და მეც ვიღაცა მოგა მე გეუბნები კაცურად.